მაყურებელს დავემშვიდობები, ვთავაზობ მათ შეპირებულ კადრებს, რა ხდებოდა იმედის სტუდიის იქით, როდესაც ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი დასრულდა, რომელშიც მონაწილეობდნენ არც მეტი არც ნაკლები დეპუტატები საკრებულოდან. ეხლა სიებში უნდა მოხვედრა და ყველაფერს აკეთებენ, რა უნდა და აქ იყო ზოგადი კიდევ მონაწილეობის რა ბიჭო, აი ეს აბა დაჩერდი. აბა შენ ვინ გაგინე? აბა თქვენი დედა რა. არა ძმაო, აგერ არის ნოტარისი, ვის აგინე მითხარი შენ აბა რა ვიცი, პირადად ჩემი სახელი დაგვარი. მისი სახელი დაგვარი გარდა იმისა. ეს ძმაო, რა იმიტომ რომ ჩვეულებრივი გარეჯი არაფერი, რა შენ რა შუაში? შენ არაფერ შუაში არა, საქინები გვაგულავ. ბატონი და აჩვენა. კარგად. ჩვეულებრივ გარეწანია, ხო? ტიპი რო იმას ებოდა, დავალებებს რო აძებდა, რომ აი ესენი ჩამოკიდებო 1 ოქტომბრის მერეო იმაზე, ხო? და მამა აბრამის მე უნდა ვცხედოთ ეს თუ ამათ მე ცოცხლ. რატომ მეჯახი? ნუ უღებ და იმიტომ რას ვერ რატო გეჯახები? ნუ უღებ მეთქი ბიჭო. ნუ უღებ მეთქი ეხა თორე მოგაძრე ეგ თავი. კამერა რაცი? არა ბიჭო დაწყნარდი, რა პრობლემაა თო? კამერა წესიერად მოიქეცი და არ გადაგიხდი. გაწიე თორე ეხა წესიერად მოგგაწიე შენ რა რა ერთი წამი დამშვიდით დაწყნარდით, დამშვიდით დაწყნარდით. ტელევიზ კამერა არა ერთი წამი ტელევიზიის თანამშრომელია და კამერას ბიჭებს გაყავს მანქანაში. კამერას რატო ეხება? კამერას კამერას არ ეხება გაწიე. როგორ არ ეხება რატო არ ეხება გეკითხები. ვის შეეხო კამერა? აგერ აი აღარ უნდა გაყავს ხო და გაიყვანე. გამოუშვით მანქანები, ნუ ჩასაჯდი ვინ ჯდებით დაჯექით აქ რა? აი ასეთი არის სიტუაცია თბილისის საკრებულოში, ასეთი არის დაპირისპირება უმრავლესობასა და უმცირესობას შორის. ვერავინ იტყვის პრინციპში როგორ განვითარდება მოვლენები ბიუჯეტთან დაკავშირებით, ასეთი ცხარე იყო დღევანდელი დებატები რეაქციაში. შევხვდებით.